გაიმარჯობა, თქვენთან არის ნიკოლოზ მიქაბერძე და დღეს ჩვენ ვთამაშობთ Dark Riddle 2-ს. ერთ წუთში შემომწმებ თუ წავიდა სიომკა, ხო წავიდა. და ვთამაშობ Dark Riddle 2-ს. ეგ ჯერ დავიწყოთ პირველი ეტაპიდან. ეგ არის ჩვენ გვყავს მეზობელი. პირველი ნაწილიც აქვს, მაგრამ მე დავიწყებ მეორედან. ამ ყველა ნაწილს მეორეში რომ გავივლით, გადმოვიწერ პირველ და ვითამაშოთ და ვნახოთ თუ მოგეწონებათ გადმოიწერეთ. Dark Riddle ქვია. ჩვენ გვყავს მეზობელი, ეგ არის უცხოპლანეტელი. ბოდიშით რეკლამაზე. აი მე ტელეფონი, აა ვსო. ჩვენ გავრბივართ. ჩვენი მეზობელი, აი. და მაგას ყავს, აი, ნუ თქვენ ხედავთ ფეხებში რაცაა. ჩვენ გავიქეცით, რომ არ დაგვიჭირონ. ჩავჯექით მანქანაში. ბარე პოლიციის. და უნდა ჩვენ დავიჭირო, უნდა მოვკლათ ეგენი. და მოუხვიოთ. ჩვენ გვითხრეს, რომ უნდა ჩაჭყლიტო ეგენიო. ჩვენ კი არ უნდა გავიქცეთ, ისინი უნდა გაიქცნენ. აი მაგარი რაზრაბოჩიკები ყავთ. მაგარი შემქმნელები თუ ვინები არიან, რო ეძახიან რუსულად ხალხი. ფულ შენი აი ამ ყუთებს არ უნდა შეეჯახოთ, მიხვდით? თორე მოკლე, თორე სიცოცხლეები გაკლდება. ეხლა ხედავთ აი აქ გულები რომ აგვერდით. მოვხვიოთ შქარა და კიდე უნდა ჩავჭყლიტოთ, მე რა ვიცი რამდენიმე. დავგაზეთ. ოღონდ მაგ თამაშში ეხა აი ამ ტურში ერთი ბაგი არის. როცა ჩავწლეთ 35-ს, თქვენ შეამჩნევთ, რომ კიდე კრაბები გარბიან და მეტი კრაბი არ უნდა იყოს. კი ბორჩხალა უფრო სწორად. გაუგებ ვერ ხვდები ვერანაირად. ოპა, შენი იმა თუნდაც სიცოცხლების დაკლება. ჩემი სიცოცხლეების ოპა, ჩემსგან ვერავინ ვერ გაიქცა ნიკოლოზ მიქაბერიძისგან ამ დედამიწაზე გაიქცა მხოლოდ და მხოლოდ იაკობ ნაზარაძე. თქვენც რა ქვია, მეც გეტყვით ერთ იუთუბერს, მისი სახელი არის იაკობ ნოზაძე. თედორე ნოზაძე, მის სახელი არის იაკობი, მაგრამ მაგის არხს ქვია თედორე ნოზაძე. ნოზაძე თედორე უფრო სწორად. ხო და ინგლისურად აკრიფეთ და ამოგიგდებთ. და უყურეთ, ძალიან კაი ტიპია, ჩემი მეზობელია. ის პირველი გახდა იუთუბერი, მერე მეც მეწყინა რომ მე რატო არ გავხდი და მერე ო დაინახეთ რომ ორი კრაბი გარბოდა. კი ბორჩხალა. აი დაინახეთ ეხლა. ეხლა კი ერთი ტური ვითამაშო და მერე დასრულდება, დავასრულოთ ვიდეო და არ გეწყინოთ, მერე გაგრძელება იქნება მაგ თამაშს. დღეს კიდე სხვა თამაშიც უნდა ვითამაშო და გაჩვენებ. ოღონდ ეხლა არა. აუ, ჩემ მეზობლის ძმა და კატობს აქ. სახლში ვარ და ეს კარგად. Simple Dimple. ბოდიში და რეკლამაზე. ვსო, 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 ვსო. და აქ ნახე ჩვენი მეზობელთან არის ეგეთი რყალი, ხანდახან ის თიშავს. და ნახეთ, ჩვენ უნდა რაღაც ეშმაკური საქმე უნდა გავაკეთოთ. ძალიან ადვილია. შემოვიდეთ მაგის ტერიტორიაზე, გავაღოთ, აი აქ დავდგეთ და გვეუბნებიან იპოვე ისინი არა ქართულად რომ არ ამბობენ ბავშვები, ხალხი კუსაჩკები. ოღონდ მე არ ვიცი ქართულად როგორ არის, როცა ქართველი ვარ. აი გაჩვენებთ ეხა მაგარ ესა გადაადგილებას გაჩვენებ და მაგარი მოგეწონებათ. ოპა. ავიღეთ, გაჩვენებთ ეხა გადაადგილებას. ფი, ოღონდ მაღლა ვერ ახვალ. მე ლოგიკურია. და აქ ნახეთ, შემოვიდეთ აგერ. გავაღოთ კარები. ორი წუთი გვაქვს თუ შოჩიკს ხედავთ. და გვეუბნებიან გააღე მაცივარი. თუ იმ დროს გააღებთ, როცა კუსაჩკები ყავთ, გაქვთ, ეგ არ იმოქმედებს. ო, ნახეთ პარკური, პარკური, მისტერ პარკურ. სო, სო, სო. ნახეთ, ეხა იქნება ყველა სასაცილო რაღაც. გააღო. დაინახა. ჩაასკდა.. მაგარი მეზობელი სვანციკა არტურაიას ვეძახი. ეგ იყო ეგ ჩვენი ვიდეო დასრულდა ეხლა. და ჩვენ დღეს ან რამდენიმე დღეში იქნება გაგრძელება. დღეს ვითამაშებთ სხვა თამაშს. ოღონდ ეხა არ გამოვავალ. ნახვამდის ჩემო მეგობრებო. ერთ წამით, ბოდიშით..